მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მსმენელო და მაყურებელო. მორიგი შეხვედრაა ჩვენი. ესე იგი, ნახან შევხვდით ოთხშაბათია. ისევ ტრადიციული მომართვა. ძალიან გჭირდება თითოეულ თქვენთაგან ის აზრი, თითოეულ თქვენთაგან იმჭირდებით თქვენი გამოცდილებით. მიატოვეთ ყველაფერი, გადადევით ყველა საქმე და შემოვერთით იმ დიდ კონსილიუმს, რომელსაც ჩვენ ახლა გავმართავთ. სტუდიაში ვიწრო შემადგენლობით და ისე სრულიად ის პოტენციალი, რომელიც დღეს მომართულია იმ თემის გასაჩუქებლად, რომელსაც შემოგთავაზებთ. თემა კი ძალიან საინტერესო გვაქვს. და ჩვენი თემების შერჩევაში თქვენ რო გვეხმარებით, ამისათვისაც მადლობას გეუბნებით. Და კიდევ უფრო მეც ველით თქვენგან, იმიტომ რომ თქვენში არის ძალიან ბევრი დაგროვილი საკითხი, რომლის განხილვის ასეთ ფორმას ითხოვს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი. არა დაპირისპირებით ფორმაში, არამედ არა ბაგიძის გადაკაჩვით, არამედ ერთმანეთის შეხიდებით, რაც ვიცით ის მოახმაროთ ერთმანეთს. ჩვენი გამოსილება მოახმაროთ ერთმანეთს და შემდეგ ეს ყველაფერი იმ კეთილ პროდუქტად ვაქციოთ, რომელსაც უშურველად გავცემთ სხვებისათვის. და ამით ვისარგებლეთ ჩვენს ვიქნებით მონაწილენი რაღაცა კეთილი საქმის და ეს კეთილი საქმე ჩვენ შთამომავალს დაუბრუნდება, იმის არ იყოს მადლის ქვაზე დადების და მე უკან ჩვენს შემდეგ მომავალი თაობა გარკვეულწილად ამას კარგ საზრდოდ გამოიყენებს. თემა ასეთი. პროფესია. რა არის ეს? პრესტიჟული პროფესიები. რა არის ეს პროფესია თვითონ? ეს არის საკუთარი თავის რეალიზებისათვის შეიარაღება, საკუთარი აი ამ მუდმივად ცვალებად სამყაროში ადგილის მოძებნის შანსი, კონკურენციის ველზე შესვლის უპირატესი გზა და ასე და ასე. ამ საუბარში გაიშლება ეს თემები და იცით რომ ჩვენ ფორმატი გვაქვს სიუჟეტს წარმოადგენს, სიუჟეტი მარტივია ამ შემთხვევაში. მე ამას აუხსნით ჩვენ მსმენელს, ჩვენი მოწვეული სტუმრები ამას ნახავენ თვითონ თავის თვალით მონიტორზე და შემდეგ თითოეული მათაგანის და შემდეგ თქვენი SMS-ების მეოხებით, შემოსული ზარების მეოხებით ჩვენ ამას კიდევ უფრო მეტად გავაშალაშინებთ ამ თემას. და მოსახმარ პროდუქტად ვაქცევთ. შევეცდებით ყოველ შემთხვევაში ისე გავაკეთოთ ეს ყველაფერი, რომ ერთმანეთს არა ვავნოთ რა. და ჩვენი ძირითადი პრინციპი ჰიპოკრატეს ფიცის ეს ნაწილი, რომ არა ვავნოთ, ძალაში რჩება. პირიქით, თუ რამე შეგვიძლია ერთმანეთს მოვახმაროთ. მინდა ჩემი სტუმრები წარგიდგინოთ. მე განები ურებული ვარ, ერთი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევის მიღებისათვის, მობრძანებისათვის და ეხლა ცოტა ამაღალ შევალ ჩემს მსმენელ მაყურებელთან, ორი შესაძლებელი მადლობელი მყავს სტუმრად და უსაყვალესი ადამიანი, რომელსაც დიდი პატივით იხსენიებიან, ეფერებიან სრულიად საქართველოში და არა მარტო ქვეყნის. ჟურნალისტი, ქალბატონი ნატალია ტყეშელაშვილი. ხელოვნების უნიკალური დარგის, საცეკვაო ხელოვნების პლასტიკის წარმომადგენელი და მშვენიერი წარმომადგენელი თია დარჩია. თია, დიდი მადლობა. და ადამიანი, რომელიც აერთიანებს უბრისაგან მოცემულ სიკეთეს ბევრი ადამიანისა, თემურ ყვითელაშვილი. დიდი მადლობა ჩემო თემო. და აი ახლა მე ჩემს მსმენელს და ჩემს მაყურებელს გავაცანი თქვენი თავი იმის იმედით, რომ წარჩინებულნი თქვენ საქმეში, მომეხმარებით მე და ჩვენს მსმენელ მაყურებელს
გარკვეული იმ ბილიკების მოსაძებნად, აი ამ თემის ირგვლივ სატრიალებლად, რასაც პროფესია ქვია, იმიტომ თითოეული თქვენთაგანი წარმატებული და წარჩინებულია თავის სფეროში. ეხლა ჩვენ ვნახავთ სიუჟეტს, მე განახებთ ამ სიუჟეტს და სიუჟეტის განხილვას შეუდგებით მისი დამთავრების თანავე. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე კარატესტი. დაამთავრდა სიუჟეტი და ვიწყებთ ამის განხილვას. მე არ ვარგო თემური გენდერს, არასოდეს. ზოგი ამბობს თანასწორობა, მე არ ვამბობ, მე ბალანსს ვამბობ. იმიტომ რომ ქალი და კაცი თანასწორი არასოდეს არ არის, ქალი უფრო მაღლა დგას და იმიტომ. თო ცივილიზაცია ამას სწორად გაიგებს, რომ ქალი უფრო მაღლა დგას, დამშვიდდება მსოფლიო. და ის ძალადობას არ იქნება და ყველა ამაზე გაიხედნება და მიხვდებია რომ მანდილოსანი როცა არის იქ მამაღალი სიტყვა არ უნდა იყოს, ბილწი სიტყვა არ უნდა იყოს, იქ უხეში მოქცევა არ უნდა იყოს, ძალადობაზე ხო საერთოდ ლაპარაკი არ არის და მიხვდებით რომ რა სიმშვიდის მოთანაშეულია მანდილოსნებს. ნატალია, მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა. შენ როგორ ფიქრობ? რა არის თვითონ ეს პროფესია? აი მე შესავალში გავაკეთე რაღაცა გარკვეული ჩემი ხედვები და აი შენ როგორ ფიქრობ, ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი, რა არის პროფესია? Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებელს და სიამოვნებით ვეცდები გავცემ პასუხი ამ კითხვას. ხშირად პროფესია გვეშლება ადამიანებს დასმული კითხვა ან ანკეტირების დროს. შეცდომით ხდება პასუხის გაცემა, იმიტომ რომ მიღებულ განათლებასა და პროფესიას შორის გამიჯვნა ხანდახან არის ძალიან რთული და თვითონ ვარ ამისი მსხვერპლი. იმიტომ რომ არა, კარგია რომ ეს თემა წამოვიდა და კარგია განათლება და პროფესიაში. მოდური, აი მოდურ პროფესიებზე თუ ვისაუბრებთ, მე რო ვიყავი პატარა ცოტა საბჭოთა ბავშვი ვარ და დიდი ხნის წინ დავიბადე. ძალიან აქტუალური იყო მაშინ ესეთი პროფესია, როგორც არის იურიდიული განათლება, რომ მიიღო, იქნებოდა ძალიან პრესტიჟული და მით უმეტეს ქალისთვის. Ну, ეს ერთგვარი ფუფუნება იყო, ანუ უფრო კაცები იყვნენ მაშინ პროკურორებიც და ეს სამართალდამცა ორგანოებში და ქალისთვის ისეთი ძალიან და მოკეთ მე ეს იყო ჩემი ახირება ერქვა, იმიტომ რომ აი, რა ვიცი, 5 წლიდან მქონდა ეს აკვიატებული და მართლაც მოხდა ესე შემთხვევაში, რომ ჩავაბარე ამ იურიდიულზე წარჩინებით, დავამთავრე ეს იურიდიული და ერთი დღე მე არ მიმუშავია ჩემი განათლებით. ანუ პროფესია ავირჩიე სულ სხვა. და წავედი სხვა გზით და აი ამიტომ ხშირად ეს გამიჯვნა არჩეულ პროფესიასა და მიღებულ განათლებას შორის არის. მე მინდა აქეთ და შევაფსოთ შემი შეკითხვა ერთი რამით. აი შენი განათლება, შენ პროფესიაში, შემდგომ პროფესიულ საქმიანობაში როგორი როლი შეასრულა შენმა განათლებამ? კი, დამეხმარა ძალიან, დადებითი. იმიტომ რომ ის უნარები, რასაც იღებ უმაღლესი განათლების მიღების დროს მე გეხმარება ნებისმიერ, ნუ განვითარებული ლოგიკა, აზროვნება, სწორი მოქმედება და ასე შემდეგ. ამიტომ ქვია მას უმაღლესი განათლება, ხო? თია, გადმოდივარ აქეთ, იმიტომ მე ვიცი შენი ბავშვობის სურვილები გაჟღერებულია ეს თემა, რომ ძალიან გინდოდა ექიმობა. ამისათვის გადაგიძვია თავი კიდევაც. აი, მე რა მოხდა? მერე უბრალოდ ოჯახიდან გამომდინარე და ჩემი ხასიათიდან გამომდინარე, თუ რამეს ხელს კიდებდი, აუცილებლად ხარისხიანად უნდა მეკეთებინა და აუცილებლად სიკეთე უნდა მოეტანა იმას, რასაც ვაკეთებდი. ეს იყო ჩემი ბავშვობიდან რაღაცნაირი კოდი ჩადებული მამისგან და მშობლებისგან და
შენი არ იყოს ქალბატონო ნატალია, მე სულ სხვა პროფესია ვირჩიე, მაგრამ სულ სხვა განწავედი, იმიტომ რომ სურვილი ერთია, ცხოვრება მეორე, ხარისხი მესამე და ასე შემდეგ. ძალიან მინდოდა ექიმობდა თან მაშინ შენი არ იყოს ქალბატონო ნატალია, მოდური იყო სამედიცინო. ესე იგი თუ ნიჭიერი იყავი, თუ სკოლაში კარგად სწავლობდი, აუცილებლად ექიმი უნდა ყოფილიყავი. ხო და მეც ბებია მყავდა გინეკოლოგი, თქვენი კოლეგა ასე ვთქვათ და ძალიან მომწონდა ეს პროფესია, რაღაცა სიკეთესთან, ბუშობ სიცოცხლესთან დაკავშირებული, ახალ სიცოცხლეებთან და მინდოდა ძალიან, მაგრამ 5 წელი მერვე კლასიდან გადავედი სამედიცინო ტექნიკუმში და 5 წელი ვისწავლე წარჩინები, დავამთავრე, მაგრამ მივხვდი, რომ სუხიშვილების აკადემიური ანსამბლი და ხარისხიანი ექიმობა შეუსაბამობა, იმიტომ რომ ორივე პროფესია ითხოვდა თლიანად თავგანწირვას თქვენ დამეთანხმებით. თლიანად თავგანწირვას და თან ადამიანის სიცოცხლესთან გაქვს საქმე, ის ხო არ არის? ჟურნალისტიკაც საჩეულე მოკლას ადამიანი და საერთოდ უხარისხოდ გაკეთებულმა ნებისმიერმა საქმე შეიძლება მოკლას ადამიანი და რამე თუ ესმე გაცნობიერებული მქონდა ბავშვობიდან, გადავწყვიტე რომ შემეცვალა აზრი, მაგრამ ის ცოდნა რაც 5 წლის განმავლობაში მე სამედიცინო ტექნიკუმში მივიღე, აი ძალიან მადლიერი ვარ და ძალიან მადლიერი ვარ მამაჩემის, რომ გადამიყვანა სამედიცინო ტექნიკუმში, იმიტომ რომ სერიოზული განათლება მივიღე, რომელიც ახლა მე 4 შვილის გაზდაში მეხმარება ლოგიკურ აზროვნებაში, პირველადი დახმარება და ასე შემდეგ. თან მოცეკვავე როც ახარ და სულ ხანდახან საველე მდგომარეობა, ხან რაღაც სიტუაციები 30 წელი მიმოგზაურე, იქ აუცილებელია ეს მინიმალური განათლება. მე რომ მკითხოთ, ყველა ადამიანს უნდა ქონდეს ეს. დიდი მადლობა, მე ამას დაუბრუნდები, აი ზუსტად ამ განათლების საკითხს. ესე იგი, ამ შემთხვევაში მიღებულმა განათლებამ პროფესიაში ხელი არ შეგიშალა, შემდეგ და ბილიკით გაამდიდა და გააზრდა. დიდი და მე ჩავაბარეს კინომცოდნეობაზე. აა, ეს უკვე კიდე კინომცოდნეობაზე ჩავაბარე, დიახ. და გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი კინომცოდნე, ქემაინც ჩემი რეცენზიები თვითონ ზიანს არ მივაყენებდი, მაგრამ ამითაც არც ერთი დღე არ მიმუშავი. თემური, აი რა განაპირობებს, რა უბიძგებს, ან რა мотиваცია არის სამყარო პროფესიის არჩევის დროს? ვიღაცის პირადი მაგალითი და ის მოგწონს? მონათხრობი ამის შესახებ, წაკითხულიდან აღებული ენერგია, ან მოსმენდილი სადღაც გაჟღერ, რა ან ოჯახში ტრადიცია და აი რა განაპირობებს, როგორ ფიქრობ? უმრავლესი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო სტუდიაში მოწვევით. ძალიან საინტერესო თემაა. არა ერთხელ მიფიქრია ამაზე სხვათა შორის და ანალიზი გამიკეთებია ჩემი. რა თქმა უნდა, ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვთვლი რომ ბავშვი როდესაც ყალიბდება და ახლა როდესაც აჩვენეთ თქვენ სიუჟეტი, ის სხვა სხვა ასაკის ადამიანები გამოდიოდნენ, ამიტომ იქ ისეთი ასაკის ბავშვებს ისაუბრეს, რომელსაც შეიძლება ვერაფერი გაეგებათ, მაგრამ არჩევანი მაინც ისეთი პრინციპით და ისეთი мотиваციით მოტივით გააკეთეთ, რომ რაღაცაზე ორიენტირებული იყვნენ, ანუ ოჯახით, ანუ თავარი ის არის, მე ვთვლი რომ ოჯახში რა ფასეულობებია, ანუ რაზე გაკეთება აქცენტი და აღზას მაინც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ბავშვებს არის მზა ვერაცნობიერებს ყველაფერს, ის მაინც რაღაცისკენ მიდის, იმიტომ რომ აი მამას ან დედას ამ ბევრს აუბრობენ ამაზე, ან რას უყურებენ, ან რაზე აკეთებენ, ან რაზე საუბრობენ ოჯახში, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ერთი რაღაც უნდა გითხრათ, მე საერთოდ არ ვსვავ, საერთოდ. და წარმოიდგინეთ ხოლმე გასტროლების დროს, მოგზაურობის დროს, ყველა კონცერტის შემდეგ ხდება რაღაც. ხო, რომ საპატივცემოდ რაღაცა იყო. და ყოველთვის მეუბნებიან, მთხოვენ რომ ერთი საძაზელო გითხარი. როგორია ხოლმე არ ვსვავ. მაგრამ ჩემ ახლობელმა ყველა მეც რა უნდა ვთქვა? ესაა პროფესიონალიზმის საძაზელოს. ეს არის ჩემი, არ ვიცი, ჩემი მოგონილია თუ მე არ გამიგია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი სურვილი ყავს. რატომ იცით? რომ აი თქვენ რომ ზანეთ მეთანხმები ერთ რაღაცას, რომ ყოველს მაღიზიანებდა მოდური, არა მოდური, მე ვთვლი რომ ეს არ უნდა არსებობდეს საერთოდ. იმიტომ რომ პროფესიონალიზმი უკვე ნიშნავს იმას, რომ ადამიანი თუ ფლობს პროფესიას, რომელიც მას უყვარს, ეს უნდა იყოს მისი ცხოვრება. მე ვთვლი რომ თუ მას უნდა რომ და უნდა კი არის ვალდებულიც არის რომ იყოს სასარგებლო თავის ქვეყნისთვის, ოჯახისთვის, საზოგადოებისთვის, მან ბევრ რაღაცაზე უარი უნდა თქვას, რომ ის დაეუფლოს იმ პროფესიას კარგად. ძირითადად შემთხვევაში თუ მას უნდა რომ პოპულარული გახდეს ხელოვნად, ეს ერთი ხელოვნური პოპულარობა არ არსებობს, ეს ყველაფერი მოდის დიდი ხნის მუშაობით,
სწორი ცხოვრების წესით და აკადემიური პრობლემა სხვადასხვანაირი არსებობს. Да, მაგრამ პროფესიონალიზმი მაინც ეს ფაქტის წინაშე დგება ადამიანი და მაინც უნდა თვითონ და ვერ გაიქცევა რადონეზე აკეთებს ამას და თუ ვერ გააკეთებს კარგად ის ვალდებული იქნება რომ დატოვოს ან დაატოვებინონ სამსახური და თვლი რომ პირველ რიგში მისი მოწოდება უნდა იყოს და ის უნდა აირჩიოს რაც მისი მოწოდება და არა ის რომ რაც მოდაშია ან ბეფულს აიღებს აკადემია. დიდი მადლობა, ეხა ვისარგებლობ ამ ჩვენი საერთო ნაზრევით და ეხა თემურის ბოლო ფრაზამ ასეთი, აი მოდაში რაც არის, ხა? მე გავეცანი აქ მონაცემებს, მე უნდა ეს გავასწრო ჩვენს ფენასაც, იმიტომ რომ ოფიციალური მონაცემია. აი უყურეთ როგორია არჩევადი. აი ახალგაზრდები ამთავრებენ სკოლას, უნდა ერთიანი გამოცდები ჩააბარონ და ეს ასაული ინტელექტუალური სამყარო, რომელსაც დღეს უკვე იმხელა ინფორმაცია აქვს დამუშავებული, რომ ამისათვის ჩვენ წლები დაგვჭირდებოდა, იმათ უცბად აქვს ამისი ჩადებენ ნებისმიერ შეკითხვას, ამაზე პასუხს გასცემენ, მეორე უკვე ამას დაამუშავებენ და მოკლედ უამრავი საშუალებები აქვს, რომ განათლდნენ და მიიღონ ის ცოდნა, რაც უნდათ მათ. და ამ ადამიანებს ეგ თავ უყურებენ გარემოს. უკვე დღეს დახურული თემა არ არსებობს. დღეს გაეროში ნათქვამი სიტყვა ოჯახში დიდი გაჟღერდება რომელიმე არქის, BBC იქნება ეს თუ ევრონიუსი იქნება თუ CNN-ი თუ ნებისმიერი არქი და უკვე ყველაფრის საქმის კურსში არიან თვალმართარის გარჩევა თავისი შეხედულებებით. და აი ასეთ პირობებში არჩევადი. უყურეთ? პირველი ხუთი არჩევადი, ასე მე გამოცდების ეროვნული ცენტრის მონაცემები მინდა წაგიკითხოთ. პირველ ადგილზე დგას ბიზნესი, მეორე ადგილზე დგას სამართალი, მესამე ადგილზე საერთაშორისო ურთიერთობები, მეოთხეზე სოციალური მეცნიერებები, მეხუთეზე ტურიზმი და ეკონომიური ეთათ აი ამ პოზიციაში მეხუთე ადგილს ტურიზმი და ეკონომიური ინაწილებენ ამ პოზიციებს. ეხლა უყურე რა არის მოთხოვნადი დღეს ბაზარს. დღეს აი ამ ადამიანებს რომელიც აი ჩვენთვით რომ სკოლაში განათლება მიიღეს კარგი, მასალებლებმა არ დაიშურეს თავისთავად და ყველა თავის პროფესიაში ბოლომდე დაიხარჯა ან თომაში კელაპტარი ფიზიკოსის, ქიმიკოსის, ბიოლოგის, ენათმეცნიერის, ლიტერატურის, ა ბევრი რამის. მაგრამ მოთხოვნადი რა არის უყურეთ? მოთხოვნადი არის სამეულს საგისახელებს შეიძლება ბუღალტერი, იურისტი, დისტრიბუტორი. ეხლა მინდა ნატალია ისევ დაგიბრუნდი ამ შეკითხვით. ამ განათლების ბაზალური განათლების შემდეგ პროფესიად ქცევის დროს როგორც აი იმ უკვე თვითგადარჩენის თვითდამკვიდრების წარმოჩენის გზაზე წინამდებობაში რომ მოვა აი ადამიანი არის მომზადებული რომ თავის პროფესიით და უცბად ახლა არავის არ ჭირდება ეს პროფესია ყოველ შემთხვევაში იმ სოციუმ სადაც ის უნდა გამოვიდეს ასპარეზზე ეს არა და იზოლებულია მოერგოს და ეს იზოლებული ახლა უტრირებ ამას იზოლებულია რისთვის არის იზოლებული რომ თავის გადარჩენისათვის იზრუნოს ხელფასი ფული რაღაცა კონკურენცია თუ თავის შიგნით გამოტანებული ნიჭის რეალიზაციაზე უარი თქოს და რაღაცას უნდა ემსახუროს. აი აქ მითხარი ეს გაორება რო ხდება, რა უნდა ქნას მაშინ ადამიანს? აი ახლა თქვენ საუბრობდით და მე წავედი ძველ დროში, აი არც თუ ისე ძველ დროში, 90-იანი წლები გამახსენდა ჩვენ მშობლებს მოუწიათ მაშინ ძალიან ძიმე პირობებში აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ მიღებული იმ განათლებით უმაღლესი და უფლებული იმ პროფესიებით და ზუსტადაც რომ მათი მიღებული განათლება მაშინ ემთხვეოდა შემდგომ უკვე არჩეულ პროფესიას და ეს ხალხი იყო გეოლოგები, ბიოლოგები, გეოდეზები, რა ვიცი, 1000 მთელი გპი მაშინდელი პოლიტექნიკური პროფესორი ინსტიტუტი, ხო? ეს ხალხი ენათმეცნიერებიც იგივე თუნდაც ფილოლოგები, ხო, ამდენი გამომცემლობა, ყველაფერი ერთად უცებ დაინგრა და დაიხურა. და ეს ამდენი ხალხი დარჩა უმუშევარი. და მართლაც რომ გაიარეს აი ჯოჯოხეთის გზა. ძალიან ბევრი ადამიანი ემსხვერპლა მაშინ ამას თუ გახსოვთ, აი მაშინ წამოვიდა ზუსტად ეს ახალგაზრდა ინფარქტები და ხალხი ძალიან ბევრი მართლა შეეწირა აი ამ გადაკვალიფიცირებას. იმიტომ რომ როდესაც დგები არჩევანის წინაშე, ან შენი საქმე, შენი პროფესია თუ შენი მშიერი ოჯახი და გადარჩენა კომიკურად არის ხო ანეკდოტები დადის, რომ აი მარტო საქართველოსია რომ
ორდიპლომიანი ტაქსისტი და სასაცილო კი არ არის ეს, ხა შეიძლება ის ვიღაცა აბუქებს და იტყუება, მაგრამ ერის ტრაგედია, იმიტომ რომ იყო მაშინ ესეთი შემთხვევები. აქ თუ არა საზღვარგარეთ მაინც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი მაშინ წავიდა ემიგრაციაში და აქ მიღებული უმაღლესი სამედიცინო განათლებებით ბოდიში და იქ მოსამსახურეებად და რა ვიცი მე ათას გაჭირებაში უბედურებაში ჩადგნენ სამსახურში და ძალიან რთულია. ძალიან რთულია მოერგო სიტუაციას და დათმო ის შენი მიღებული პირველადი გან ბოს და ბოს თითოეული ჩვენგანი ხო ამბიციურია რა ადამიანი ხო ამბიციურია კლავსის თუნდაც ის მომენტი რომ ის ღირსეულად რაც ისწავლე გააკეთე მერე რეალიზებას ვერ ახდენ და ძალიან რთული თემაა ეგ თია რა მინდა კითხო უყურე ელემენტარულად სცენაზე თვითდამკვიდრება რო დაიწყო, ყველაზე მარტივი სამი მოძრაობა, 1, 2, 3. ფეხის მარტივი მოძრაობა. მე არ ვაბობ მე სირთულეებზე, მე არ ვაპარაკო მე პლასტიკისა და მუსიკისა და შინაარსის შეხამებაზე. მე აღარ ვაპარაკო ვირტუოზობაზე. მე აღარ ვაპარაკო ამის გადატანაზე, ენერგიის გადაცემაზე. შენ როგორ ფიქრობ? მე ყოველთვის ამას ვეძიებ. საწყის და საწყისი განათლების მიღების, სოდნის შეძენის და მე პროფესიის დაუფლების. ხო არის მასწავლებელი? მასწავლებელი. რატომ არ არის მასწავლებელი მოტივირებული? შენ როგორ ფიქრო? დავიწყე ფიქიდან ძალიან დიდ ბოდიშს მოვიხდი. ყველა პედაგოგთან, იმიტომ რომ ეს არის ტიტანური შრომა. თუ მოწოდებით მასწავლებელი არ ახარ, არ უნდა გაეკარო ბავშვს სათოფეზეც კი. აქედან დავიწყე. თუ უმაღლესი კლასის პროფესიონალი არ ხარ, შენი საქმის, რასაც ბავშვს ასწავლი, ბავშვი გამხელს ორ წუთში და პატივს აღარ გცემს. აბუჩად ყევხარ აგდებული ორ წამში და საერთოდ აღარ გისმენს. ანუ მოწოდება, რომ შენი ცხოვრება უნდა იყოს და შენი არსების მთავარი შემადგენელი ნიჭის და აი ყველაფრის სისხლით ხორცით პედაგოგი უნდა იყოს. მოწოდებით პედაგოგი და უმაღლესი კლასის პროფესიონალი. პლუს ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, ბავშვები უნდა გიყვარდეს საკუთარ თავზე მეტად. ჩაგეძიები. ეს კაიგი ტერმინია, სადაც დამკვიდრდა. ესე იგი, სახელმწიფოს და სახელმწიფოებს, მე მინდა მარტო ჩემი ქვეყანა გახსნა, მე ამ საკითხს ვსვამ, გლობალურ საკითხად, მე აქ საქართველოს მეტია ნაკლები არ ვაბობ, ეს ისე საზოგადო პრობლემაა. თუმცა ჩვენთან კიდევ უფრო დაკნინებულია ეს პროფესია, ვიდრე მსოფლიოში და იქ არის ბევრი სტატისტიკური მაგალითი, რასაც 10-ჯერ და 10-ჯერ მეტი აქვს შემოსავალი პედაგოგებს, ამზნელებს, მასწავლებლებს. ესე იგი, სახელმწიფოს არ უყურს ბავშვები, გამოდის ასე, ხო? რახან პედაგოგებს იმდენად არამოტივირებული აქვს საგანმანათლებლო საბაზისო სოდნის ყურვილი, რომ მერე შესაბამისი ხელფასით ამაყად ივლიან და დაიმკვიდრებენ სახელს არა მარტო თავისი პროფესიონალი, აი ვირტუალური პროფესიით, არამედ სახელიც ექნება და სახრავის, ასე მინდა ბჭყალებში მოვიტანო, ისე არ გამიგოს. პედაგოგი ყოველთვის დაფასებულია და თუ პედაგოგი იმისთვის მუშაობს, რომ საფასური აიღოს შესაბამისი, მაშინ აღარ უნდა იყოს პედაგოგი, იმიტომ რომ გამორიცხულია პედაგოგის ფასის დადგენა. ეს ისეთი შრომაა, რომ ამ ფასს ვერ დაადგენ, ამას ფასი არ აქვს საერთოდ. იმიტომ რომ ახალთაობასთან აქ ზრდი თაობებს. ანუ შენ მომავალს, სახელმწიფოს მომავალს ზრდი. იქ ერთი ლაფსუსიც არ უნდა გაგეპაროს ბავშვთან, რომელმაც შეიძლება მომავალში სერიოზული ზიანი მიაყენოს მის პიროვნებას. სწორედ ლაფსუსი, ლაფსუს ლინგვე, ლათინურ ანუ სიტყვიერი სტომა, ანუ შინ არის დაცილებული სიტყვა, ანუ უდროოდნას ჩაკვეხებული სიტყვა, ეს ლაფსუს ლინგვე. სიტყვა ეს ფარში, აი გაეპარა და აი ხელოვანი, რომელიც აი მოტივაციას ექმნის ადამიანს, უნდა უთხრა შე უნდა გახდე მაღალი დონის პროფესიონალი, უნდა გამოხვიდე სცენაზე, დაიფხრო გულები, გახდე აი როგორც ჩვენ ხარ ყოველთვის მოყვარული, მაგრამ ეს მარტო სიყვარულისათვის, თუ მატერიალური რაღაც უზრუნველყოფას უნდა მოყვებოდეს ამას. Ну, ესეთ რა არის, როცა ადამიანი ცხოვრობს ამით, ანუ 24 საათი თავის შეგნებით, ეს უწოდება, ეს მას არ ექნება არავითარ შემთხვევაში ფულზე აქცენტი გაკეთება, ეს თვითონ ყველაფერი აი ასე ვთქვათ შეიკრება, ეს ყველაფერი ესე როგორც საჭიროა, მე ასე მესმის. იმიტომ რომ თუნდაც პროფესიას დაეუფლა ადამიანს ცხოვრებაში ძალიან ბევრი რაღაცაზე ვარ უნდა თქვა. ისე არაფერი არ გამოვა რა. და სხვა შორის ის უნდა თქვა, რომ ადამიანმა რომელსაც მიიღეს ესა თუ ის განათლება, ისე ვითარდება ყველაფერი ყოველ დღე, რომ თუ ჩამორჩა ადამიანი, შემდეგ ძალიან გაუჭირდება, მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როცა
სამსახურის პოვნას და ყველაფერი ძალიან ძნელია, კონკურენცია ძალიან დიდია. ამისთვის ამისთვის გადადო ადამიანს ხო, მე ასე მესმის. კარგ თემა შეეხო, ბრწყინვალე თემას. პროფესია გაქვს, განათლება გაქვს, მაგრამ ერთი რამე გაქვს კიდე, დაუკმაყოფილებლობის გზნობა მუდმივად. შენი თავის მიმართ. დროსთან ურთიერთობაში. დრო ხარ ჩერდება, შენ თუ როგორი მაღალი დონისას არ უნდა იყო, დრო მოძრაობს, შენ დროს ჩამორჩი, თუ ადგილზე გაჩერდი, გაჩერ. აი ახლა შეკითხვა ასეთი. პროფესიის სრულქმნა. ეს სად გადის? ვალდებულებები, ადამიანს თვითონ რა რესურსი გააჩნია, თვითონ სრულიქმნას, თუ სახელმწიფომაც უნდა შეუწყოს ხელი ამ ადამიანის სრულქმნას, ანუ მუდმივად რაღაცა ეტაპები. აუცილებლად. დამქირავებელმა პირველ რიგში. რა ხდება, იცით რას ვფიქრობ ამ თემასთან? ბევრჯერ ვფიქრია, იმიტომ რომ სანამ იგივე ჟურნალისტიკაში მოვედი, საზოგადოებრივმა უწყების არეკლამო სამსახურის უფროსი ვიყავი წლები, მე 9 არხში ვიყავი იგივე პოზიციაზე და არის ესეთი მომენტი. ადამიანი სულ არის მოტივირებული კონდეს შემოსავალი. სუ მე ხო ნორმალურ ადამიანზე ვსაუბრობ რა. ადამიანი რომელიც არის დასაქმებული გარკვეულ პოზიციაზე, სპეციალისტია, არ აქვს მნიშვნელობა მენეჯერ, ტოპ მენეჯმენტშია, მენეჯერია თუ რიგითი სპეციალისტია. პირველი მისი мотиваცია რა არის? ის იგივე განათლება რატო აქვს მიღებული? მოახდინო საკუთარი თავის რეალიზაცია და მიიღოს ღირსეული ანაზღაურება, ხო? ღირსეული ანაზღაურებიდან გამომდინარე უკვე მიდის შენი იქ რაღაც პროფესიონალური წვრთნა და ზრდა და წინსვლა და ასე შემდეგ. ყველა არის ახლა კარიერისტი და შეიძლება გაგიჟებული არისო და მანდამაიც გენერალ დირექტორის სავარძელზე არ ოცნებობდე, მაგრამ ის ელემენტარული ვისი მიღებაც გინდა სამსახურიდან ყველა ჯამთელ ნორმალურ ადამიანს აქვს, ხო, მაშინ რისთვის მუშაობ თუ არ იზრდები? და აქ უკვე ხდება დემოტივაცია თუ არ არის ხელმძღვანელობის მიერ სწორად გათვლილი გეზი. იმიტომ შეიძლება იყოს ადამიანი ძალიან მონდომებული და ელემენტარულად შეწყვიტოს თავისი ეს საქმიანობა, თუ ხედავს, რომ ხელმძღვანელი ამას არ მიესალმება, ანიკიდან უბრალოდ აღიარებ. ხანდახან აი ელემენტარული შექებაც კი ტკბილი სიტყვაც გეხმარება იმაში, რომ კარგად შესრულდეს დავალებული სამუშაო. დრო გვადნება ძალიან და მე ერთ შეკითხვაზე მითხა მოკლე სახები გავხსნათ. პროფესიონალი უფრო მეც ღებულობს და უფრო მეც გასცემს. როგორ ფიქრობთ? თემურიდან დავიწყოთ, მე მანდილოსნები პროფესიონალ გასცემს. უფრო მეც გასცემს პროფესიონალი ვიდრე ღებულობს. თია შე როგორ ფიქრობთ? მე უფრო მეც ღებულობ. უფრო მეც ღებულობ? იმიტომ რომ მე გავცემ იმას, რაც მე მიყვარს და მომენტში, ცეკვის მომენტში, ჩემს ბედნიერი ადამიანი დედამიწის ზურგზე არ არის და იმხელა სიყვარული მოდის მე უკან რო მე თვითონ მიყვარს, მეტა რა გავაკეთე ახლა ამისთანა? რა გავაკეთე ახლა ამისთანა, რომ აი ესეთი სიყვარული მოდის ამდენი, ესეთი დოზით? ჩემთვის ხომ ეს ორგანულია ძალიან, რასაც ვაკეთე პრინციპში. ეს შეკითხვაზე ორი პასუხი იყო. შენ როგორ ფიქრობ? მე ვიტყოდი რა იქნებოდა იდეალური. აბა. აი ის რასაც გასცემ, აუცილებლად უნდა გიბრუნდებოდეს და აი აქ უნდა იყოს დაცული წბალანსი და მაშინ ხალ ბოლომდე რეალიზებული. აი ეს რაღაცა უკმაყოფილების შეგრძნება არ უნდა ქონდეს. ოღონდ ეს იმას კენ შეესრო, ან ცუდი პროფესიონალი ხარ, ან პირიქით ზე და მაგარი ხარ. უბრალოდ აი იდეალურად, კარგი, ჰარმონიულად შენ თავთან ხარ, ოდესაც რასაც გასცემ იმას იღებ და ეს ბალანსია დაცული. დიდი მადლობა. აი ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, შევეხეთ ამ თემას, გავაზიარეთ ჩვენი აზრი, შემოვილით თქვენთან საალავერდოთ აი ამ კონტექსში განსახილველად. მე თქვენ ამას შეკითხებისა და თქვენი აზრების საკითხი ჩვენ დაგვიბრუნებთ, აი ხოლმე და ჩვენს გავცემთ კარკოციან და ვსიამოვნებთ, რომ ამ თემებს ვეხები და თქვენ გვაძლევთ ამის საშუალებას, ჩვენი მსმენელი და მაყურებელი ასე თავისუფლად ვიუბროთ ამ თემებზე და თქვენგანაც ველოდებით ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ჩვენი გაცემული ადეკვატი იქნება ბოლო ფრაზას დავესესხები ჩემს შესაძლებ წევრს დღევანდელი კონსილიუმის და თქვენგან მოსული ენერგია ჩვენ შეგვაქვს და უფრო გარგვავითარებს. ეხალით მინდა დავამთავრო. ძალიან საინტერესო რამ შევახამო პროფესიასთან დაკავშირებით. ადამიანი ყველაფერს აკეთებს, მისი შრომის იარაღი არის ხელი. ყველაფერს აკეთებს ხელით. შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ძალიან კარგი განვითარებული გონება. გული ჰქონდეს ცივი, ქვასავით. საქმე არ გამოვა. შეიძლება მზედოს მკერდში ცხელი გზნობის იყოს და აი ეს საკმარი. გონება არ ყოფნიდეს. საქმე არ გამოვა ბოლომდე.
შეიძლება გონიერი იყოს ადამიანი და ცხელი გული ენტოს მკერდში და ხელი ქონდეს მრუდე და არ გამოვა. ამიტომ თუ პროფესიასა და დაუფლებას განათლების, ცოდნის, გამოცდილების, პროფესიონალიზმის, ვირტუოზობის და უფლის გამოტანებული ნიჭის რეალიზაცია უნდა მოხდეს, გონების, გზნობისა და ხელის თანწყობილი, შეწყობილი, სიმბიოზში აკრეფული ენერგია უნდა ეხარჯებოდეს. ეს ენერგია ნუ მოგაკლოთ ღმერთმა. კეთილი სურვილებით. ვემშვიდობები ჩემს მსვენელ მაყურებელს, თქვენ დიდ მადლობას იცხადებთ ამ თემაში მონაწილეობის მიღებისათვის და იმის იმედით, რომ ნამდვილი პროფესია მოსმენას დიდი პროფესია, ყველაზე დიდი პროფესია და შეფასება იმ ნათქვამის, რაც სიტყვებს შორის ამ პაუზაში იმალება, ესე დიდი პროფესია. ამ ნიჭით შეარაღებულნი გატაროთ თქვენც და თქვენი ნაშიერ-ნაგრამის. მომავალ შეხვედრამდე. ფსიქოლოგი. სამედიცინო ტექნოლოგიის სპეციალისტი. ექიმი. ვებ-დეველოპერი, ავდათ. სტომატოლოგი. ფსიქოლოგია. მშენებელი. არქიტექტორი. მასწავლებელი. საბანკო საფინანსო. ჟურნალისტიკა. ხელოვნებისმცოდნეობა. ისტორიკოსი. ჟურნალისტიკა. პოლიციელი. პოლიტოლოგი. ინგლისური ფილოლოგია. იურიდიული. სტომატოლოგი. ძირითადად სამედიცინო სფეროში. ეურედეონი. ალბათ ექიმი. მაშველი. სოციოლოგია. საერთაშორისო ურთიერთობები. ექიმი. ბიოტექნოლოგი. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. პოლიტოლოგი. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე კარატესტი. სასწაულად თბილი გარემო, ძალიან საყვარელი წამყვანი, ძალიან საყვარელი. ძალიან მოწესრიგებული სიტუაცია, ლაპარაკი საშუალება გეძლევა, შენი აზრის გამოთქმის საშუალება გეძლევა, როგორც წესი, როცა რესპონდენტი ხარ, ჟურნალისტი თავისას უფრო აფიქსირებს, ვიდრე შენ აზრს გეკითხება და უსმენს. Ну, ეს აქ არისო. ძალიან ისე კომფორტულად ვიგრძენი თავი, რომ ისე გავარდა დრო, რომ ვერც მივხვდი და აი ვისიამოვნე ძალიან. ძალიან ვისიამოვნე და დარწმუნებული ვარ, რომ იგივე სიტუაცია ვრცელდება ეკრანებიდან ყველა ადამიანის ოჯახში და დარწმუნებული ვარ, რომ ყველას მოსწონს ეს გადაცემა, იმიტომ რომ მართლა სრულიად არაჩვეულებრივი აურა იყო და ენერგია, სიყვარული, ძალიან სწორი აზრი, სწორი სიტყვა, ტკბილი გული, ძალიან მე ვისიამოვნე, მართლა გულწრფელად ვისიამოვნე და ვუსურვებდი თლიანად თქვენ არხს და ამ გადაცემას ხალხის სიყვარულს. უმთავრესი ფასი ალბათ ეს არის, რომ ხალხს უყვარდეთ. ძალიან მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ ვიყავი მოწვეული ამ გადაცემაში. მოხიბლული ვარ ბატონი ლადოს ნიჭით, წამყვანობით, აბსოლუტურად უნიჭიერესი ადამიანია და არა მხოლოდ ძალიან კარგი ექიმი, არამედ წამყვანის ამპლუაში ძალიან მომეწონა და სტუმრის ამპლუაში ძალიან სასიამოვნო იყო აქ ყოფნა და მონაწილეობის მიღება. თემა იყო ძალიან აქტუალური და შევეცადე ყოფილიყავი ძალიან გულწრფელი და ყველა კითხვაზე გამეცა პასუხი ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. მადლობა მინდა კითხვა თქვენ და ბატონ ლადოს. შესანიშნავად მიყავს, ძალიან მრავალმხრივი პიროვნება გახაზნოთ საინტერესო. თვითონ გადაცემის თემაც ძალიან მომეწონა, იმიტომ ძალიან აქტუალურია. ვთვლი, რომ ძალიან ბედნიერი ვიქნები და მოხარული, თუ ჩვენი გადაცემა იქნება მისთვის სასარგებლო, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და თუ გაკეთდება დასკვნები ამ საუბრზე და ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენი სმენელი მაყურებელი გააკეთებს დასკვნებს. და რა თქმა უნდა, თემა ესეთია, ძალიან აქტუალური და ამიტომ ძალიან მომეწონა გადაცემა, წამყვანიც, სტუმრებიც და ვთვლი, რომ საერთოდ კარგი გადაცემა გამოგვივიდა ჩემს აზრით.